ამბავი ხშირად ამდვილი მწერლების ხელში კარგ ლიტერატურად იქცეს და დღევანდელი შეხვედრის თემაც ეს იყო, რომ ყოფითი ერთი შეხედვით ყოველდღიური ამბები, რაც თითოეული ჩვენგანის თვალწინ ხდება ან ადრე მომხდარა, როგორ შეიძლება გარდაისახოს ნამდვილ ლიტერატურად. აქ ბევრი კარგი შეკითხვა იყო და ცნობილი მწერლების შემოქმედებით ლაბორატორიაზეც ვისაუბრეთ, თუ როგორ წერდა ესა თუ ის ავტორი თავის შედევრებს, თავის მთავარ წიგნებს. ეს არის შედეგი არის ხელოვნება, მაგრამ პროცესი არის ხელობა, ყოველდღიური ძიება, ფორმის ძიება, სიტყვის ძიება, ფერის ძიება, რაც აუცილებელია ლიტერატურისთვის და რაც მთავარია ამბავი, რომელიც შეიძლება ჩვეულებრივი იყოს, რაც პრესაში ხდება, რაც შეიძლება ჩვენს მეგობრებისგან, ჩვენი მეგობრებისგან ან ოჯახში ვისმენთ, მაგრამ როდესაც ეს ამბავი ხდება ნამდვილი მწერლის ხელში, შეიძლება დიდ ლიტერატურულ სინამდვილედ გარდაისახოს.